თბილისის საქალაქო სასამართლო მამუკა ხაზარაძეს აღკვეთის ღონისძიების სახით 50,000 ლარიანი გირაო შეუფარდა. საქმე ეხება ბრალს, რომელიც პროკურატურამ ლელოს ლიდერს პარლამენტის საგამოძიებო კომისიის ხდომაზე გამოუცხადებლობის გამო წარუდგინა. თათია ტაბეშაძე შემოგვიერთდება დეტალებით. ახლა მოამბის პირდაპირ ეთერში. თათია, გისმენთ. Mariam პროკურორის მტკიცებით არსებობს მამუკა ხაზარაძის მიმალვის საფრთხე და შემაკავებელ ღონისძიებად ორი ფორმიდან პატიმრობიდან და გირაოს ფორმებიდან მოთხოვნილ იქნა გირაოს გამოყენება მამუკა ხაზარაძის წინააღმდეგ. კერძოდ პროკურორმა მოითხოვა 50,000 ლარიანი გირაოს შეფარდება და ეს მოსამართლემ დააკმაყოფილა. თავად დაცვის მხარე კი მოითხოვდა, რომ აღკვეთი ღონისძიების არც ერთი ფორმა არ ყოფილიყო მის წინააღმდეგ გამოყენებული, თუმცა მას მოუწევს 50,000 ლარიანი გირაოს გადახდა 20 დღის განმავლობაში. ჩვენ ვესაუბრეთ პროცესიდან გამოსვლის შემდეგ მამუკა ხაზარაძეს და მის ადვოკატს, რომლებიც ამბობენ, რომ პრობლემას ვერ ხედავენ მის გადახდაში, თუმცა ერთმანეთთან გაივლიან კონსულტაციას ამ საკითხთან დაკავშირებით. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ გამოძიება მამუკა ხაზარაძის წინააღმდეგ დაწყებულია პარლამენტში შექმნილი საგამოძიებო კომისიის წინაშე არ გამოცხადებასთან დაკავშირებით, კერძოდ 359 მუხლით, რომლის დამტკიცების შემთხვევაშიც მას ემუქრება ჯარიმა 1 წლამდე პატიმრობა ან საქმიანობის აკრძალვა 3 წლის ვადით. აი ამ პროცესებს ზოგადად ხაზარაძე მის თანაგუნდელებთან ერთად აფასებს პოლიტიზირებულად. დღეს აქ იმყოფებოდნენ მისი თანაპარტიელები და ასევე კოლეგა ოპოზიციური პარტიებიდან წარმომადგენლები, რომლებიც უცხადებენ სოლიდარობას და ამბობენ, რომ პოლიტიკური სარჩული აქვს ამ ყველაფერს. ჩემი არ გამოცხადდება არალეგიტიმურ სასამართლოში შესაბამისად მის მიერ შექმნილ არალეგიტიმურ კომისიაში არის ჩემი შეგნებული ნაბიჯი. ამავე დროს დაისვა კითხვა შესწავლილი იქნა თუ არა არალეგიტიმურობა ამ კომისიისა, როცა პროკურატურამ დაიწყო ჩემს წინააღმდეგ ესე თქვათ ბრალის საყენების და გამოძიება, რა თქმა უნდა ამაზე პასუხი არ აქვს. ბოლო 5 წლის განმავლობაში, რაც მე პოლიტიკაში შემოვედი, ქართული ოცნების მხრიდან მიმდინარეობს ჩემი პიროვნული დისკრედიტაციის ცდელობა სხვა მოგონილი საქმეებიდან გამომდინარე. ესაც განვაცხადე სასამართლოში, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მოღვაწეობის, ბიზნესში მოღვაწეობის 30 წლის განმავლობაში არც ერთი საქმე არ ყოფილა ჩემ წინააღმდეგ, არ საჩივარი, არამე გარჩევა, მზათა ვარ. მიუხედავად იმისა, რომ 14 წლის წინანდელ, 15 წლის წინანდელ რაღაც აბსურდულ ზღაპრებს ყვებიან, მზათა ვარ ამ სასამართლოში გავცე კვალიფიციური პასუხი თუ მსგავსი რამ არსებობს. მაგას მოგვიანებით მოგახსენებთ ჩემ ადვოკატებთან მოლაპარაკების შემდეგ. საოცრება ის არის, რომ თურმე გერავ იმიტომ მოითხოვესო საზღვარგარეთ დადის მამუკა ხაზარაძე. მამუკა ხაზარაძე წინა გამოგონილი ბრალდების დროსაც დადიოდა საზღვარგარეთ და იცოდა რა შეიძლება და ყოფილიყო მის მიმართ რეპრესიები და მიუხედავად ამისა ის ყოველთვის საქართველოში ბრუნდებოდა და სასამართლო განაჩენის გამოცხადების დროსაც საქართველოში იყო. ჩვენ არ ვცხოვრობთ სამართლებრივ სახელმწიფოში, აქედან გამომდინარე, რამე სამართლებრივი პოლიტიკური სამართლებრივი გათვლები შეუძლებელია, აქედან გამომდინარე სამართლებრივ შეფასებას და გათვლებს ამასთან დაკავშირებით მე ვერ გავაკეთებ. საგამოძიებო კომისიაზე, რომელიც პარლამენტარებით არის დაკომპლექტებული, მამუკა ხაზარაძე დაბარებული იყო 25 მარტს. ის დაიბარეს მას შემდეგ, რაც ბიზნესმენმა ჯემალ ლეონიძემ ჩვენება მისცა მამუკა ხაზარაძის და მისი პარტნიორი ბადრი ჯაფარიძის როგორც თბილისის ბანკის დამფუძნებლების წინააღმდეგ და ისინი დაადანაშაულა წინა ხელისუფლების დროს წილების იძულებით გადაფორმების პროცესებში მონაწილეობაში. კომისიამ აი ამ ბრალდების შემდეგ ისინი დაიბარა ახსნა განმარტების მიცემის მიზნით, თუმცა არც ჯაფარიძე და არც ხაზარაძე არ გამოცხადდნენ და ამის არგუმენტად დაასახელეს ის, რომ მათთვის პარლამენტი და იქ შექმნილი საგამოძიებო კომისია არის არალეგიტიმური. ამის შემდეგ უკვე საქმე გადაეცა პროკურატურას და გამოკითხვაზეც იმყოფებოდა მამუკა ხაზარაძე. რაც შეეხება უკვე ბადრი ჯაფარიძეს, ის ჯერჯერობით არ არის დაბარებული, თუმცა როგორც მან გუშინ სოციალურ ქსელში დაწერა, პროკურატურისგან უკვე მიიღო შეტყობინება, რომ მის გამოკითხვასაც აპირებენ იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ მივიდა ის საგამოძიებო კომისიის ხდომაზე ახსნა განმარტების მიცემის მიზნით. მადლობ თათია ტაბეშაძე საუბრობდა საქალაქო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში.